ლევანდელი ძღე ძალიან მნიშვნელოვანია, გამარჯობა, ეს არის დიდებული რაიმე, დიდებული. და ჩვენთვის განსაკუთრებით, ომის მონაწილეებისთვის, დიდი სასიხარულო ძღეა, ძალიან მოსაგონარი. მაგრამ ძალიან საწყენია ის, რომ ეხლა ახალგაზრდობაში არიან ზოგიერთები ისეთები, რომ სად მიდიოდითო, რატო მიდიოდითო, რისთვის მიდიოდითო, რატო მიდიოდითო, ქერ ვარ წასულიყავით ომშიო, ის ჩვენი ომი არ იყო. თქვენ რომ არ წასულიყავითო, ეხლა ჩვენ ბავარიულ ლუდს უნდა მივირწმევდეთო. ამ საცოდავებს გონიათ, რომ ჰიტლერი თავს იკლავდა იმიტომ, რომ მოსულიყო საქართველოში და გაეფწყილები და ახალობა. ამ დეგენერატებს ამ ამდენი თქო არა. ეს მარტო ჩვენთვის კი არა, შვილო. მთელი ემოციური არ და მთელი საქართველოს სასიხარულო. Very nice.